გამარჯობათ, ჩვენ ახლა ვიმყოფებით ბოდბეში, წმინდა ნინოს მონასტერში და ვესაუბრებით მესამე გზის არასამთავრობო ორგანიზაციის დამფუძნებელსა და თავმჯდომარეს ბატონ ილო ბარაბაძეს. ბატონო ილო, დღევანდელი დღის შესახებ თუ შეიძლება რომ ბრძანოთ ორიოდე სიტყვა. Რა უნდა ბრძანოთ? Მოведით მოგეთ წმინდა ნინოს სასაფლაოზე. Იქნებ რაღაცა კონდეს ფტიზგან გახსნილი გზა. Ეს ჩვენ ქვეყანაში ხედავთ რა ხდება. Მთავრობა და ოპოზიცია ერთ გზაზეა ორივე და ჩვენ ვართ მესამე გზა, ვეძებთ ახალ გზას და ახალ გასასვლელს. ღვთისაკენ. Და ერთად ბატონ გურამ მოგახსენებთ. მესამე გზის თანათავმჯდომარე ბატონი გურამ კუპატაძე. გთხოვთ ბატონო გურამ. დიახ, მოგესალმებით და მივესალმები სრულიად საქართველოს ამ წმინდა ადგილიდან. ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ ახლა ვიმყოფებით წმინდა ნინოს მონასტრის ეზოში ამ წმინდა ადგილზე და აქედან მინდა რომ მივესალმო სრულიად საქართველოს, მინდა წარმატებები უსურვო თითოეულ ჩვენთაგანს, ჩვენს მამულს. ეხლა სულ მალე იქნება 30 წლისთავი დამოუკიდებლობის აღდგენიდან და მინდა რომ აი ამ დღისათვის მართლაც რომ დამოუკიდებლად ვიგრძნოთ თავი ჩვენმა ქვეყანამ, ჩვენმა ხალხმა, ჩვენმა ერმა. ჩვენი დიდი ტრადიციები, დიდი წარსულის მქონე ერი ვართ, ქვეყანა ვართ და დღევანდელ დღეს სამწუხარო დაჩაჩანაკებული, მაგრამ იმედია რომ წმინდა ნინოს შეწევნით, მისი მადლით მოведით, მოვილოცეთ წმინდა ნინოს საფლავი და შევთხოვეთ მასაც და უფალს ღმერთსაც რომ მოგემართოს ხელი, გავაერთიანოთ ჩვენი სამშობლო საქართველო შესაბამისად. გაუმარჯოს, გაუმარჯოს, გამარჯობა. მინდა წმინდა ნინოს შეწევნით, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის ლოცვა კურთხევით ღმერთმა დალოცოს, გააერთიანოს და გააძლიეროს სრულიად საქართველო. შეგვეწიოს ბოდბის წმინდა ნინოს სახელობის ეკლესია, მისი მადლი, აქ მღვდელმსახურები ვინც არიან, ჩვენი დიდი მეუფე, მეუფე იაკობი, მისი ლოცვა კურთხევა ხშირად ვისმენთ ხოლმე და ამ წმინდა ადგილზე მაგისათვის მოведით, რომ მოგველოცა ჩვენი ამ მესამე გზის მებაირაღის ხელმძღვანელის დამფუძნებლის ბატონი ილო ბარაბაძის, ჩვენთან არის ბატონი ზურაბ ქობალია, პოეტი. ხო, პოეტი, აკადემიკოსი, კაცი, აგერ ბატონი ნიკო, დიდი რეჟისორი ჩვენი მამულისა, ჩვენი სამწმროებისა, ჩვენი სამშობლოს და ასე ყველა უნდა გავაერთიანოთ ეს საღი რომ იტყვიან ეროვნულად მოაზროვნე ძალები, რომ გადავარჩინოთ ჩვენი სამშობლო საქართველო, გამოვიყვანოთ ამ კრიზისიდან, დავამარცხოთ პანდემია, დავამარცხოთ კორონავირუსით და ყველანაირი ძალისხმევით გამოვიყვანოთ ჩვენი ქვეყანა და გაუმჯობესოთ ხალხის კეთილდღეობა. გაიხარეთ, მადლობთ. ჩვენთან ერთად იმყოფება ბატონი პოეტი ზურაბ ქობალია. ბატონო ზურაბ, თუ შეიძლება ორიოდე სიტყვით ქვენს ბრძანეთ. მოგესალმებით. სრულიად საქართველოს მშვიდობა მისცეს ღმერთმა. ამ წმინდა ადგილიდან დავლოცავთ და ღმერთმა ქნას, რომ სამშობლოს საშველი დამდგარიყოს. სამშობლოს, რომელსაც უკვე 30 წელია დამოუკიდებლობის ნაცვლად სადღაც მიგვაქანებს რაღაც და რაღაც ძალა იქნება. წმინდა ნინოს მადლმა გვიშველოს და რეალურ დამოუკიდებლობა აღვერიშოს აი 30 წლის თავზე მაინც. მეთვაგისმინო. გაიხარეთ. ამინ. გაიხარეთ, უღრმესი მადლობა, კარგად ხარ.